გამარჯობა ოფიცერო ჩაკ. ჰეი გოგონებო! ოჰ, ისევ დააგვიანეთ, მისტერ მაკს ყველაფერი უნდა ვუთხრა. კარგი რა ჩაკ, ეს არ გააკეთო. არ უთხრა მისტერ მაკს, თორემ პრობლემები გვექნება. ბოდიში გოგოებო, მაგრამ წესები წესებია, ყველაფერი უნდა ვუთხრა. ჩაკ, შეხედე ჩვენ რა გვაქვს შენთვის? შეხედე. ო, მე მიყვარს შოკოლადები, მაგრამ მაინც ვეტყვი მისტერ მაკს, რომ თქვენ ყოველთვის აგვიანებთ. ჩაკი ძალიან ბოროტი გახდა ამ ბოლო დროს. გეთანხმები, მასთან მოლაპარაკება შეუძლებელია. ჩაკ, რა ხდება აქ? მილანა და სტეფი გამუდმებით აგვიანებენ. ჩაწერე ისინი შენს შავ სიაში. ახლავე შეგიყვან ჩემს შავ სიაში. მე? და რატომ მენდი? იმიტომ რომ სამსახურში მოდმივად გძინავს. მაგრამ ეს მხოლოდ ერთხელ მოხდა. არ მაინტერესებს. მისმინე, მილანა და სტეფი ჩემი საუკეთესო მეგობრები არიან. გაიგე? კარგი, მივხვდი, გავიგე. არასოდეს მეგონა, რომ მენდი დაგვიცავდა.